გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ია მასწავლებელი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა არის ჩემი სახლი. მაგრამ სანამ ახალ მასალაზე გადავიდოდეთ, მოდი გავიხსენოთ, რა ვისწავლეთ წინა გაკვეთილზე. ამისათვის ყურადღებით შევხედოთ ეკრანს, დავაკვირდეთ მოცემულ სქემას და შევეცადოთ უპასუხოთ კითხვებზე. ვინ ვარ მე? მე ვარ ქალი, მე ვარ მასწავლებელი. რამდენი წლის ვარ მე? მე ვარ 50 წლის, 30 წლის, მე ვარ 60 წლის. სადაური ვარ მე? მე ვარ თბილისელი, მე ვარ ბოლნისელი, მე ვარ ახალციხელი. როგორი ვარ მე? მე ვარ დაბალი ან მაღალი, მე ვარ მსუქანი ან გამხდარი, მე ვარ შავთმიანი ან ქერა. სად ვცხოვრობ მე? მე ვცხოვრობ ბოლნისში, მე ვცხოვრობ თბილისში, ახალციხეში. ვისთან ერთად ვცხოვრობ მე? მე ვცხოვრობ მშობლებთან და ძმასთან ერთად. როგორ სახლში ვცხოვრობ მე? საკუთარ სახლში, კერძო ბინაში, 5 სართულიან სახლში, 3 ოთახიან ბინაში. რომელ სართულზეა ჩემი ბინა? მესამე სართულზე, მეოთხე სართულზე, თუნდაც მეხუთე სართულზე. ახლა გავიგოთ, ვინ არიან და სად ცხოვრობენ ეს ბიჭები. ამისათვის მათ მოვუსმინოთ. დაბალი და მსუქანი ბიჭი გვიყვება. მე და სოსო ქვემო ქართლიდან ვართ. ვცხოვრობთ მარნეულში, 5 სართულიან სახლში. სოსო მეორე სართულზე ცხოვრობს. ჩვენი ბინა მეოთხეზეა. მე 10 წლის ვარ და მეხუთე კლასში ვსწავლობ. სოსო მეექვსეშია. მე 2 ოთახიან ბინაში ვცხოვრობ. სოსო 3 ოთახიანში. დავაკვირდეთ სქემაზე გამოტანილ ფორმებს. სახლს აქვს 1 სართული. სახლი 1 სართულიანია, ანდა არის 1 სართულიანი. სახლს აქვს 3 სართული. არის 3 სართულიანი. სახლს აქვს 5 სართული. სახლი 5 სართულიანია. ახლა კვლავ დაუბრუნდეთ ბიჭებს, ვუპასუხოთ მოცემულ კითხვებს, მაგრამ ჯერ გავიგოთ ინფორმაცია ცალკე სოსოს შესახებ. ვინ არის სოსო? სოსო არის მოსწავლე. რამდენი წლის არის სოსო? სოსო არის 11 წლის. საიდან არის სოსო? სოსო ქვემო ქართლიდან არის. სადაურია სოსო? სოსო ქვემო ქართლელი, მარნეულელია. როგორია სოსო? სოსო მაღალი, გამხდარი, ყავისფერთმიანი ბიჭია. სად ცხოვრობს სოსო? სოსო ცხოვრობს მარნეულში. ვისთან ერთად ცხოვრობს სოსო? არ ვიცით ამის შესახებ. როგორ სახლში ცხოვრობს სოსო? სოსო 5 სართულიან სახლში, 3 ოთახიან ბინაში ცხოვრობს. რომელ სართულზეა სოსოს ბინა? სოსოს ბინა მეორე სართულზეა. ახლა კი გელას შესახებაც მოვიძიოთ ინფორმაცია. ვინ არის გელა? გელა არის მოსწავლე. გელაც მოსწავლეა. რამდენი წლის არის გელა? გელა 10 წლის არის. ის 1 წლით უმცროსია მეგობარზე. საიდან არის გელა?
გელა ქვემო ქართლიდან არის. სადაურია გელა? გელა ქვემო ქართლელი, მარნეულელია. როგორია გელა? გელა არის დაბალი, მსუქანი, ყავისფერთმიანი ბიჭი. სად ცხოვრობს გელა? გელა ცხოვრობს მარნეულში. ვისთან ერთად ცხოვრობს გელა? არ ვიცით, ვისთან ერთად ცხოვრობს გელა. ამის შესახებ ინფორმაციაში არაფერი გვიწერია. როგორ სახლში ცხოვრობს გელა? გელა 5 სართულიან სახლში, 2 ოთახიან ბინაში ცხოვრობს. რომელ სართულზეა გელას ბინა? გელას ბინა მეოთხე სართულზეა. შეხედეთ, რამდენი კითხვის დასმის საშუალება გვაქვს და რამდენი ახალი კითხვითი სიტყვა შევიძინეთ. ახლა კი შესწავლილი კითხვითი სიტყვებისა და ფრაზების გამოყენებით შევასრულოთ ერთი სახალისო სავარჯიშო. მოცემულია კითხვები, ჩვენ უნდა მოვიძიოთ ამ კითხვებზე სწორი პასუხი. სად ცხოვრობ? ვცხოვრობ წალკაში. რამდენი წლის ხარ? მე ვარ 15 წლის. ვისთან ერთად ცხოვრობ? ვცხოვრობ დედასთან და დასთან ერთად. როგორ სახლში ცხოვრობ? მე ვცხოვრობ 2 სართულიან სახლში. სადაური ხარ? მე წალკელი ვარ. სოსოსა და გელაზე საუბრისას ჩვენ გამოვიყენეთ არაერთი რიცხვები, მათი რაოდენობითი და რიგობითი ფორმები. ახლა კი ერთად დავაკვირდეთ, როგორ იწარმოება რაოდენობის გამომხატველი სიტყვებიდან მათი რიგობითობის აღნიშნელი ფორმები. მაშადზე ერთი გვაძლევს ფორმას პირველი, აი 2 უკვე იწარმოება მე თავსართ ბოლოსართით, მეორე 3, მე 3, 4, მეოთხე 5, მე 5, 6, მე 6, 7, მე 7, 8, მე 8, 9, მე 9 და 10, მე 10. ასე გრძელდება შემდგომი რიცხვებიდან რიგობითობის ფორმის წარმოქმნისასაც. გავიაზრეთ, როგორ წარმოქმნათ რიგის აღნიშნული ფორმები, ახლა კი შევეცადოთ აღნიშნული სიტყვები სწორად გავანაწილოთ წინადადებებში. მაშასე დავიწყოთ. რომელ სართულზე ცხოვრობს სოსო? სოსო მეორე სართულზე ცხოვრობს. რომელ სართულზეა ჩვენი ბინა? ჩვენი ბინა მეოთხე სართულზეა. მე 10 წლის ვარ. რომელ კლასში ვსწავლობ მე? მე მეხუთე კლასში ვსწავლობ. სოსო მე რამდენი კლასში სწავლობს? სოსო მეექვსე კლასში სწავლობს. შემდეგ სავარჯიშოში წინასწარ მოცემული გვაქვს სიტყვები, რომლებიც სწორი ფორმით უნდა ჩავსვათ აღნიშნულ წინადადებებში. მაშ სად ვცხოვრობთ მე და სოსო? მე და სოსო მარნეულში ვცხოვრობთ. როგორ სახლში ვცხოვრობთ მე და სოსო? მე და სოსო 5 სართულიან სახლში ვცხოვრობთ. შემდეგ წინადადებაში წინასწარ მოცემულია სიტყვები 2, სართული, 4. მოუძებნოთ მათაც სათანადო ადგილები სათანადო ფორმებით. სოსო რომელ სართულზე ცხოვრობს? სოსო მეორე სართულზე ცხოვრობს. ჩვენი ბინა კი მეოთხე სართულზეა. რამდენი წლის ვარ მე? მე 10 წლის ვარ. რომელ კლასში ვსწავლობ მე? მე მეხუთე კლასში ვსწავლობ. სოსო მეექვსე კლასშია. მე თქვენთვის სახალისო და საინტერესო თამაში მოვამზადე, რომლის ლინკიც მონიტორზეა წარმოდგენილი.
ამ ლინკის დახმარებით თქვენ დამოუკიდებლადაც შეგიძლიათ ითამაშოთ და გააქტიუროთ შესწავლილი სიტყვები. თამაშის პრინციპი ძალიან მარტივია. მოცემული ლინკით გაიხსნება შემდეგი ველი, სადაც მოცემულია როგორც კითხვები, ასევე მათი შესაბამისი პასუხებიც. მე დღეს თქვენთვის ციფრებით მოვნიშნე კითხვები, რათა სწორად შეუსაბამოთ ერთად პასუხებიც. პირველი კითხვა: სად ცხოვრობ? შესაბამისი პასუხი: წალკაში. მეორე კითხვა: სადაური ხარ? რა თქმა უნდა, თქვენ ადვილად იპოვით პასუხს ამ კითხვაზე. წალკელი. მესამე კითხვა: რამდენი წლის ხარ? პასუხის პოვნა ადვილია: 15 წლის. მეოთხე კითხვა: ვისთან ერთად ცხოვრობ წალკაში? პასუხს აქაც ადვილად მიაგნებთ: დედასთან და დასთან ერთად. მეხუთე კითხვა: როგორ სახლში ცხოვრობ? პასუხი: თვალნათელია, ორსართულიან სახლში. ამას როცა დამოუკიდებლად ითამაშებთ, დამერწმუნეთ, გაცილებით სახალისო და რავლის მომცემი იქნება. ახლა კი შევხედოთ სურათს და დავაკვირდეთ, როგორი სახლია სურათზე. სურათზე დიდი აგურის სახლია. რამდენი სართულიანია სახლი? სახლი 4 სართულიანია. აქვს სახლს სახურავი? სახლს აქვს სახურავი. რა ფერისაა სახლის სახურავი? სახლის სახურავი წითელი ფერისაა. რა არის პირველ სართულზე? პირველ სართულზე მაღაზიაა. დავაკვირდეთ, ვინ ცხოვრობს ამ სახლში. მოусმინოთ ერთ-ერთ მათგანს. ეს ჩვენი ახალი სახლია. ჩვენ ბოლო სართულზე ვცხოვრობთ. 3 ოთახიან კუთხის ბინაში. ჩვენს მეზობლად ერთი ახალგაზრდა ოჯახი ცხოვრობს, პატარა შვილთან ერთად. გავიაზრეთ ინფორმაცია, ახლა კი ვუპასუხოთ კითხვებს. რომელ სართულზე ცხოვრობენ გოგონა და ახალგაზრდა ოჯახი? გოგონა და ახალგაზრდა ოჯახი, როგორც უკვე გავიგეთ, ბოლო სართულზე ცხოვრობენ. ვისთან ერთად ცხოვრობს ახალგაზრდა ოჯახი? ახალგაზრდა ოჯახი პატარა შვილთან ერთად ცხოვრობს. რამდენი ოთახი აქვს გოგონას ოჯახს? გოგონას ოჯახს 3 ოთახიანი ბინა აქვს. როგორ ბინაში ცხოვრობს გოგონა? გოგონა 3 ოთახიან კუთხის ბინაში ცხოვრობს. ახლა კი მოვისმინოთ დიალოგი, დავაკვირდეთ კუთვნილებით ნაცვალ სახელებს. ნანა, ის შენი სახლია? არა, ის პატარა სახლი არის ჩემი მეგობრის. ეს არის ჩვენი სახლი. ეს ჩემი მეზობლის სახლია. ჩემს მეზობელს ქვია ლალი. ის ლალის სახლია. ვის სახლში ცხოვრობს ძაღლი? ძაღლი ცხოვრობს ბებიას სახლში. მოსმენილ დიალოგზე დაყრდნობით, ვუპასუხოთ კითხვებს. ვისია პატარა სახლი? პატარა სახლი არის ნანას მეგობრის. ვინ ამბობს ეს ჩემი სახლია? ამას ამბობს ნანა. ვისია ეს ძაღლი? ეს ძაღლი არის ბებიასი. ვის სახლში ცხოვრობს ძაღლი? ძაღლი ბებიას სახლში ცხოვრობს. ნანა, რა ჰქვია შენს მეზობელს? ჩემს მეზობელს ჰქვია ლალი. კიდევ ერთხელ შევხედოთ კუთვნილების გამომხატველ სიტყვებს, იგივე კუთვნილებით ნაცვალ სახელებს და დავიმახსოვროთ. ვისია ეს სახლი?
ჩემი, მაგრამ ჩვენი, შენი, მაგრამ თქვენი, ანდა ომარის, ჩემი მეგობრის, ბიძა ჩემის, დეიდა ჩემის, მამიდა ჩემის, ჩემი ბიძაშვილის და ასე შემდეგ. დიალოგის განხილვისას ჩვენ არაერთი კუთვნილების აღნიშნელი ფორმები გამოვიყენეთ. მოდი, კიდევ ერთხელ შევეცადოთ მოცემულ სავარჯიშოში სწორად გავანაწილოთ ისინი წინადადების შინაარსის და მიხედვით. თქვენ თუ თქვენი, თქვენ ცხოვრობთ ამ სახლში? ამ სახლში ცხოვრობს თქვენი ოჯახი. რა თქმა უნდა, მეორე წინადადებაში კუთვნილებაა გამოხატული. შენ თუ შენი, ვის ჰყავს ძაღლი? შენ ჰყავს ძაღლი. ვისია ეს ძაღლი? ეს ძაღლი შენია. შემდეგი ჩვენ თუ ჩვენი, ვისი სახლია პატარა? ჩვენი სახლია პატარა. ვის აქვს პატარა სახლი? ჩვენ გვაქვს პატარა სახლი. აგრეთვე კუთვნილების აღნიშნელი ფორმები უნდა გამოვიყენოთ შემდეგ წინადადებებშიც. ვისია პატარა სახლი? პატარა სახლი არის ნანას მეგობრის. ვისია ეს ძაღლი? ეს ძაღლი არის ბებიასი. ვის სახლში ცხოვრობს ძაღლი? ძაღლი ცხოვრობს ბებიას სახლში. ნანა, რა ჰქვია შენს მეზობელს? ჩემს მეზობელს ლალი ჰქვია. დღევანდელ გაკვეთილზე ბევრი საინტერესო სიტყვა და ფრაზა შევისწავლეთ. ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია დავასახელოთ, სად ვცხოვრობთ, როგორია ჩვენი სახლი, რომელ სართულზეა ჩვენი ბინა, ან რამდენ სართულიანია ჩვენი სახლი. შეგვიძლია მეზობლების შესახებაც ვისაუბროთ, აღვწეროთ ისინი და ვთქვათ, როგორნი არიან. და თუ ჩვენ ეს კარგად შევისწავლეთ, მოცემულ სურათებზე დაყრდნობით შეგვიძლია დავარქვათ სახელები ადამიანებს, მოვიფიქროთ, ვისთან ერთად ცხოვრობენ ისინი, სადაურები არიან, სად ცხოვრობენ, რომელ სართულზე, რამდენ ოთახიან ბინაში ცხოვრობენ ისინი. ანდა შეიძლება ისაუბროთ თქვენ შესახებ, თქვენი მეზობლების შესახებ, ჩაიწეროთ ეს ვიდეოს სახით და გადმოგვიგზავნოთ. ჩვენ მოუთმევად ველით თქვენს საინტერესო ნამუშევრებს, მე კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.